ფემიციდის და ქალთა მიმართ ძალადობის გამომწვევი მიზეზი არის ის სტრუქტურული ძალადობა და უთანასწორობა, რაც არის ქვეყანაში ქალების მიმართ. ფემიციდი არ არის ეს ინდივიდუალური მკვლელობის შემთხვევა, როგორც ცდილობენ რომ ეს განიხილონ, ეს არის სწორედ ამ სტრუქტურული ძალადობის გამოვლინება და ხშირად ის არ ჩდება ჩვეულებრივი მკვლელობების კლასიფიკაციაში, სწორედ იმ აბსურდული მიზეზების გამო, რატომაც შეიძლება მოხდეს ფემიციდი. სამწუხაროდ სახელმწიფო დღემდე სრული სერიოზულობით არ აღიქვავს ამ პრობლემას, ცდილობს რომ ფემიციდის შემთხვევები დაიყვანოს ინდივიდუალურ კონკრეტულ ქალსა და კაცს შორის არსებულ პრობლემატიკაზე და მიზეზებზე, რაც არ არის სწორი და შესაბამისად ძალიან ლოგიკურია, რომ შედეგიც ჯერ კიდევ არ გვაქვს. ანუ სახელმწიფო არ აღიარებს იმ ტოტალურ გენდერულ უთანასწორობას, რაც ჩვენს ქვეყანაშია. და შესაბამისად არ ახორციელებს ამ ძალადობის პრევენციას, არ იღებს ზომებს, რომ არ მოხდეს ძალადობა მომავალში, არ ათანასწორებს ქალებს და არ იყენებს პოზიტიურ ღონისძიებებს, რომლის გარეშეც შეუძლებელია ქალთა მიმართ დისკრიმინაციის დაწლევა. პირველ რიგში, ჩემი აზრით, სახელმწიფომ უნდა დაიწყოს რუნვა გენდერულად სენსიტიური მართლმსაჯულების დამკვიდრებაზე, მაგრამ მართლმსაჯულების არსებული სისტემა ჯერ კიდევ არ არის მგრძნობიარე ქალთა მიმართ ჩადენილი დანაშაულებთან დაკავშირებით. მეორე უნდა დაიწყოს უფრო გლობალური ქმედებები იმისათვის, რომ ქალების დაჩაგრული და უთანასწორო პოზიცია საზოგადოებაში გათანაბრდეს, ეს ნიშნავს, რომ ქალები უნდა იყვნენ დაცული სოციალურად, უნდა იყოს ქალთა შრომითი უფლებები დაცული, ქალებს უნდა ჰქონდეთ პოლიტიკაში აქტიურად მონაწილეობის შესაძლებლობა და ეს ყველაფერი ლოგიკურად შეამცირებს ამ ძალადობას, ვინაიდან ქალები გახდებიან თანასწორი აქტორები საზოგადოებაში, აგენტები, რომელთაც შეუძლიათ სრულფასოვნად განახორციელონ თავიანთი უფლებები თვითონ.